რამდენი ტრაქტორი მაიყვანე? აი მერე იტყვის რომ გავაკეთეო, აი როდის მოვიდა, გაზაფხულია, სამი კვირა გზა არა გვაქვს, აი იქა ბრძანდება, კი? აი იქა ვარ. და კიდე პრობლემებია გზაზე. წმინდა ბიჭო, მთელი დღე დაღამდა. უყურებ აი? შემოვალ ღამე. 3 კილომეტრია რომ შემოვალ. აი ამ სიტუაციას უყურებ? დაქირებულია მე კილო კერძოა, ხო, დაქირებულია. რა უყავ საკუთარი რაც იყო გუდამაყრის? მე რა უყავი? ხო, რა უყავ გუდამაყრის? გამგებელი შენ ხარ დეპუტატი რა, ორივე შენ ხარ. საიდან მოგიკითხე წინა ხელისუფლებას? კი. ნუ და გამარჯობა გენაცვალეთ. აი გიმარჯვებს. როგორ ხარ? კარგად. როგორ გიკითხოთ, ვინა ხარ? მე ბაჩო ვარ ბექაური. ხო, მე ნუგზარ ვარ ციკლაური და რა გაინტერესებს? გენაცვალე გუშინ. რა შვები, საითა ხარ, როგორ ხარ? საითა ვარ სოფელში. გუდამაყარში? ხო, რა ვიდეო ხო არ გაინტერესებს? ვერ გავიგე. ვიდეო ხო არ გაინტერესებს მეთქი რამე ვიდეოს შესახებ? მაგასთან დაკავშირებით შეგიხმიანებ. ხო, და რა გაინტერესებს? რა მაინტერესებს იცი? მაინტერესებს კი არა. ვიდეოებს რო ტვირთავ, მერე მაგას ათასი კომენტარი გინება და რაღაცა ეგეთი მოყვება. მერე შენ რა გაინტერესებს ეხლა მაგის შესახებ? ჰა, შენ ვინ ხარ ჯერ ეგეთი, შენ ვინ გეკითხება, მე ვიდეოს ავტვირთავ თუ რას ავტვირთავ? გესმის? არა, ხო, უყურე კი არა, შენ ტყვის არ იგე, ჭის რამე შენ? მე შენგან. ბიჭო კი არა, იდი ნახო, იცი რა არის ყლეო შენ. ჰა, შენ ვის უნდა დაურეკო და რა უნდა ელაპარაკო, ამოეთრი აქ რა ნახე რა არის გაკეთებული აქ. ვიდეო დავდებ თუ რას დავდებ, შენ ვინ აკითხავ ჯერ ეგ ერთი. ხო, რა გინდა, რა გაინტერესებს? ეგ სიტყვები რაც ეხლა შენ დამიხარჯე. ხო, გისმენ? იდი? აა, მოკიდე მაყურებში ხეს და გათრევ ყლი არა მომჭამო, აი პირდაპირ, ყლე. აი ვის ემუქრებ და ყლი არ მოჭამ ყურეებში კი არა, თავს მოგაჭრი შენ. და იდი ნახვი.